სარხი რადიო იმედზე ნინო მეუნარგიესთან ერთად ლანდშაფტის დიზაინი როგორ შევარჩიოთ მცენარეები როგორ დავგეგმოთ ბიუჯეტი და სხვადასხვა ფაქტორების გათვალისწინებით გავალამაზოთ ჩვენი სივრცე ბინაში აგარაკზე ეზოში ოფისში რადიო იმედის დილის არხის ეთერშია რუბრიკა მწვანე რჩევები ელისო ხარჩილავასთან ერთად ეა ეთერში დაგიბრუნდით მწვანე რჩევებით, როგორც ყოველთვის ყოველ ოთხშაბათს ამ დროს ელისო ხარჩილავასთან ერთად. დღესაც საინტერესო თემაზე ვისაუბრებთ იტალიური ბაღები, ლანდშაფტის დიზაინერი მაცეს კვინინკაძეა ჩვენთან. მოგესალმებით ქალბატონებო, მადლობა. და რა შეეხება იტალიურ ბაღებს, მსოფლიოში ერთ-ერთი გამორჩეული ძალიან ლამაზი ბაღები, ამაზე რა თქმა უნდა დეტალურად თქვენ ისაუბრებთ და ელისო თან დავაანონსებ იმასაც, რომ დავაანონსებ კი არა, დაანონსებული იყო და უკვე ვიტყვი რომ აი ახალი ჩამოსული ხართ იტალიიდან და ზუსტად თქვენი მიმართულებით იყავით ძალიან საინტერესო ტრენინგები ჩატარდა გაეცანით იქ იტალიურ ბაღებს კიდევ და თქვენ ემოციასაც რა თქმა უნდა გაგვიზიარებთ და მოდით მაინც ალბათ პირველი კითხვა მაცაცოსთან ხო რა თქმა უნდა აუცილებლად მაცაცოს ვიცი რომ ძალიან კარგი თემა აქვს მომზადებული რომელიც ესე წარსულიდან ხო აწმყო და მომავალში კი ეპოქას შევეხები. ეპოქას აუცილებლად ეპოქის გარეშე უბრალოდ არ არსებობს, ხო? არც ერთ ბაღიზე, მით უმეტეს იტალიური ბაღების ისტორია. საინტერესო იქნება. რენესანსის პერიოდით დავიწყოთ, ხო? რენესანსი ეს არის აღორძინება, ხელახალი დაბადება, რომელიც გაიგივებულია ევროპის ისტორიულ კულტურულ ეპოქასთან, ქრონოლოგიური ჩარჩოებით მე-16-16 საუკუნეები. ის იბადება იტალიაში, ფლორენციაში, ქალაქის კულტურის წიაღში და მოგვიანებით მთელს ევროპაში ვრცელდება. ამ პერიოდში იხვიწებს ინტერესი ანტიკური კულტურის მიმართ და ეს ანტიკური იდეალები ძალიან დიდ როლს თამაშობს ამ ხელოვნების, რენესანსის ხელოვნების შექმნაში, ჰუმანისტური იდეოლოგიის ჩამოყალიბებაში. წინაპირობა რენესანსის არის ის, რომ ბიზანტიიდან კონსტანტინოპოლი ეცემა და ბიზანტიელი ბერძენი სწავლულები, ფილოსოფოსები მიგრირებენ რა იტალიაში, შემოაქვთ თავისი ცოდნა ინტენსიური ტექსტები, შრომები, ფილოსოფიური ტექსტები, რომელიც ითარგმნება იტალიის უნივერსიტეტებში. ამ პერიოდში გამოგონებულია საბეჭდი მანქანა და ეს ცოდნა ხელმისაწვდომი ხდება უფრო ფართე მასებისთვის, სწრაფი გავრცელება ხდება ამ ცოდნისა. ასევე ამ პერიოდს ახასიათებს ახალი კაპიტალისტური ურთიერთობების ჩასახვა, ბურჟუაზიული იდეალების, მატერიალიზმის წინწამოწევა, ადამიანი ვეღარ ეტევა თავის ამ ძველი ფეოდალური ურთიერთობების ძველი რელიგიური მორალის ჩარჩოში და ის დგება სამყაროს ცენტრში მთელი თავისი ინტერესებით, როგორც სამყაროს სრულყოფილი ქმნილება და მისი სრულყოფილი ნაწილი. რატომ მაინდა მაინც ფლორენციაში, რატომ ვითარდება ეს რენესანსი ფლორენციაში, რომ ამ პერიოდის ფლორენცია არის განვითარებული ეკონომიურად, სავაჭრო ურთიერთობებით, კაპიტალისტური ურთიერთობებით, მას მართავენ მედიჩები, ისინი არიან დიდარი საგვარეულოს წარმომადგენლები, მართველები, რომლებიც მფარველობენ, მეცენატები არიან და მფარველობენ თავიანთ კარზე მოღვაწე ხელოვანებს და ძალიან პრესტიჟული ხდება ამ პერიოდში განათლება, სიმდიდრე, მათ ეჯიბრებიან სხვა დანარჩენი წარჩინებული დიდგვაროვნები და იქმნება ხელოვნების ფანტასტიკური ნიმუშები, საბაღე ხელოვნების სრულყოფილი ფორმები და აი ეს პერიოდი დგება იტალიური საბაღე ხელოვნების განვითარებაში. მაცეს და იტალიური ბაღის დამახასიათებელი ნიშნები რენესანსის პერიოდიდან მოყოლებული. დამახასიათებელი ნიშნები სამი ძირითადი პრინციპი ახასიათებს რენესანსის პერიოდის იტალიურ ბაღებს. ეს არის ახალი მიმართება ანტიკურობასთან, ეს არის სეკულარიზაცია რელიგიური გავლენისაგან, ამ საბაღე სიმბოლიკის და არქიტექტურული მნიშვნელობის გაზრდა. თავის მხრივ იყოფა ადრეულ და გვიანდელი რენესანსის პერიოდებად. ადრეული რენესანსის პერიოდში დამახასიათებელია
უფრო მსუბუქი გადაწყვეტა, არქიტექტურული გადაწყვეტა, თვითონ არქიტექტორი ემორჩილება ადგილის რელიეფს, ათვისებულია უფრო სწორი პარტერები და დამოუკიდებლად არის ბაღის ნაწილები გადაწყვეტილი ვილასთან მიმართებაში. ეს ვილები ძირითადად შენდება მთაში, ბორცვზე, მთაგორიან ადგილებში და გადაყურებს ქალაქის ხედს. გვიანდელი პერიოდის, რენესანსის პერიოდის ბაღებისთვის დამახასიათებელია ერთიანი არქიტექტურული გადაწყვეტა ამ ბაღებისა. ეს კომპოზიციური ხერხები არის უფრო გართულებული, რთულ რელიეფს არის შეჭიდებული არქიტექტორი, დამახასიათებელია ტერასები, საყრდენი კედლები, ოროკოები, ბალუსტრადები, დიაგონალური ხეივნები, ჰიდრავლიკური სისტემა ძალიან კარგად განვითარებული, ნიმუშები, ქანდაკებები, სხვადასხვა მითოლოგიური სკულპტურები და ანტიკური ქანდაკებები. კი, ძალიან ისეთი დატვირთულია არქიტექტურულად და ერთიან ანსამბლში განიხილება. მკაცრი არქიტექტონური გადაწყვეტილება აქვს ამ პერიოდის ბაღებს. Да, Элиса, როგორც აღნიშნეთ, ახალი ჩამოსული ხართ და იხილეთ უკვე, ხო, თანამედროვე იტალიური ბაღები და არის თუ არა დაუშვათ აი რენესანსის პერიოდის ბაღების გაგრძელება თუ შეცვლილია რამე? მე ხო, ну, რა თქმა უნდა, ამ ცირე ხანში მთლიან იტალიას ვერ ნახავდი, სადაც ვიყავი, ჩემი გაოცება ზუსტად ამან გამოიწვია, ხო, რაც მასაც მისაუბრა. ეგ არის იდენტურობა, არის აბსოლუტურად შემონარჩუნებული, ასე ვთქვათ, ეს სულ მაგას ამოდიკეც არის ამ იტალიელებს ამ ქვების მეტი სხვა საქმე არ გონდათ, ამდენი გამოძერწო, ამდენი გამოქანდაკება, მაგრამ ეს არ იყო გამაღიზიანებელი. ეს საქმეც იმაშია, რომ ხო ქვები, მაგრამ ეს იმდენად არის შერწყმული გარემო პირობებთან, ამ გამწვანებასთან, ამ ქვები მღვიმეებს და კლდეებს გულისხმობ თუ თვითონ საყრდენი კედლები, თვითონ ეს არქიტექტურაში, თვითონ ეს საყრდენი კედლები, მაგრამ ეს ყველაფერი დაბალანსებული არის გამწვანებით. კედლები 3-4 სართულიანზე მეტი არ არის, აუცილებლად რაღაცა ხვიარა მცენარეები. დე. ეს იყო მარადმწვანე ჟასმინები, ეს იყო ბუგენველიები, ციტრუსების სიყვარული. ან რაღაცა პატარა ცოტა ადგილი, ტერიტორია, იქ აუცილებლად რაღაცა ქოთანი, ის ქოთანიც აუცილებლად კერამიკული, ან ტერაკოტა. ანუ ბაღი როგორ არის დაგეგმილი? თანამედროვე იტალიურ ბაღებს საუბრობთ. აი დაგეგმარება როგორ ხდება? მომრგვალებული, სწორხაზოვნება აქ არ არის, უფრო ძირითადად არის მომრგვალებული და არის ძალიან ჭკვიანურად ყველაფერი გადაწყვეტილი და ჩემი გაოცება გამოიწვია კიდევ იმან, რომ აი ქალა გეგმარებაში გაზონი, როგორც ასეთი აქ ჩვენთან თბილისში ძალიან დიდი ყურადღება იქცება ამ გაზონს და ნუ ვიცით ეს რამდენი ხარჯებთან არის დაკავშირებული. იქ ბუნებრივი, აბსოლუტურად. ანუ ეს გაზონები ბუნებრივი. იქ რულონური გაზონი ასე დაგებულია. კორდის მდელოს გაზონებია, ეხლა ძალიან აქტუალური ყველგან, რომელიც მრავალწლიანი ყვავილებისგან შედგება და უფრო ადვილი მოსავლელია და ეკონომიურადაც ბიუჯეტურად უფრო კარგად არის ორგანიზებული. ალუხი, სიუხე, წლის სიუხე. აი ქუჩაში მიდიხარ, სადღაც რაღაცა წყალი გამოედინება, ხო, თავისუფლად ეს სასმელი წყალია. ანდე. არ არის ისე, რომ რაღაცა წყურვილის პრობლემა იყოს. მე ვფიქრობ, რომ აი ზუსტად ეს შთამომავლობიდან მოდის და ეს კულტურა ვითარდება ყოველთვის და რაც თან ანუ შენარჩუნებულია და განვითარების გზაზე კი ბატონო ინარჩუნებენ აბსოლუტურად ყველაფერს. არ არის იქ რომ რაღაცა დაინგრეს ძველი და ახალი რაღაცა მოდერნი შემოვიდეს. არა, ის ძველი გრძელდება. ელისო, აი საუბრისას თქვით, რომ ძალიან ჭკვიანურად არის დაგეგმარებულიო და აი სიჭკვიანეში რას გულისხმობთ? აი თუნდაც მოვლის კუთხითაც. ერთ ადგილას ვიყავით, სადაც აი სანაპირო გამწვანებას ვაკვირდებოდი, დილას ადრე გავედი სანაპიროზე და მე აი ჩემთვის გულში ფიქრობდი, ნეტა როგორ უვლი, ან როგორი გაწკრიალებულია, როგორი სიმწვანე, აი ხმელი ტოტი არ მინახია, ჩამოვარდი ტოტი. მოვლის კულტურა არის განვითარებული. ანუ ტექნიკით, რაღაცა პატარა ტექნიკით ეს ავტომობილი იქნება, მებაღეები, სრულად დაკომპლექსებული. ყველა აკეთებს თავის საქმეს. მე იქ არ მინახია ერთმანეთის გადაძახილი, ეს შენ ეს გააკეთეს. ყველა მიდის, რაღაცა მოსავლელია, რაღაცა მოსაჭრელია, მოსათიბია.
დიფერენცირებული საქმეა, ყველას თავისი. არანაირი ზედმეტი ხმარ, არავინ არ შეწუხებულა იქ. კეთდებოდა ეს მოვლის კურთხით, თუნდაც ის აი ბუნებრივი კორდის გათიბვა ჭირდება მაგას, ხო, რაც უფრო ითიბება, მით უფრო ინტენსიური ამოდის. ინტენსიურია, ხო. და ყველაზე მაწანწალა ცხოველები არისო იქ, ანუ არ გაწუხებს იქ მაწანწალა ცხოველები, რა ვიცი, ნუ შემომიხტებიან ახლა აქ ცხოველების დამცველები, იქ მე მაწანწალა ძაღლები, კატები არ გაწუხებენ, არც მაგათი ფეკალიები, არც მაგათი სიარული, ჩვეულებრივა თავისუფლად ხარ, მშვიდად ხარ და ტკბები ამ გარემოთი. რაც შეიძლება ფერთა პალიტრას, აი უფრო რა ფერები დომინირებს? მიიქცია როგორია? ეხლა იქ ჩვენ ამალფი პოზიტანოში რო ვიღეთ, იქ ლიმონი არის კულტი, ასე ვთქვა, და ყველგან ეს სიყვითლე და ყველ ხო კიდევ რა მიიქცია ჩემი ყურადღება, ეს ლიმონის პლანტაციები, ასე ვთქვა, ციტრუსის, ყველა იყო შეფუთული ბადით. ვიკითხეთ, რატოა ეს ბადე? Ну, ანუ ზედმეტი მზის ხივებისგან, წვიმისგან და სტიქიური უბედურებისაგან. აი ესე გააკეთეს ეს ბადეები, სადაც ეს ლიმნები არის, მიდიან კრეფავენ და ნუ ყიდიან. ანუ ლიმნისფერი დომინირებს როგორც მე. ყვითელი, ყვითელი არის აბსოლუტურად ყველაფერში. აი რაც არ უნდა სასაჩუქრეთ რაღაცა მოგინდეს, ეს ყვითელი ფერი არის დომინანტი ფერი. ბუგეველიები ვიცით, ისედაც ესეთი კვასკვასა ვარდისფერია, მწვანე ხო ისედაც, პალმები და ხო რას მივაქცია კიდევ ყურადღება, ვარდები. ჩვენ თან ხო რაღაცა ვარდების იქეთ ასე თუ ისე მაინც არის ხედებია, ვარდები არის ამომავალი კულტი. იქ არა, ნუ უხდება თბილისს, სამსახველოს კლიმატს. აი მრავალფეროვნება მცენარეების და ერთადერთი აი თეთრი ფერის და წითელი ფერის ისიც აისბერგის ვარდები უფრო ძირითადად და ნუ ეს სანაპიროზე ეს თეთრი ვარდები იყო რაღაცა ფანტასტიკური ნეიტრალური ფერია და ადვილად ერწყმის უფრო ბუნებას ამ სიმწვანეში ამ პალმებთან. ნუ მე რა თქმა უნდა ეგზოტიკური სახეობები ჩავერთო ჩემი აფხაზეთი და ნუ მე მგონი ყველა პალმას ჩავერხუტე მომეპეში მესმის ტროპიკული კლიმატი და როდესაც იტალიურ ბაღებზე საუბრობთ პარალელი აუცილებლად უნდა გავატაროთ ფრანგულ ბაღებთან, ხო, რაღაცა რენესანსი ევროპაში ყველგან აქედან გამომდინარე და აი რა განსხვავება იყო და არის იტალიურ და ფრანგულ ბაღებში? თვითონ იტალიური ბაღიდან შედის ეს გეგმარება, ღერძული გეგმარება, პარტერები წყლის, ყვავილოვანი პარტერები, მაგრამ ფრანგულს თავისი რენესანსი აქვს, რომელიც ანდრე ლენოტრის არაჩვეულებრივი ბაღთმშენებელი ის ლენოტრის სახელს უკავშირდება. ფრანგული რენესანსისთვის დამახასიათებელია უფრო დიდი, უფრო გრანდიოზულობა და მასშტაბურობა ამ ბაღების, უფრო დიდი სივრცეები, ბრტყელი სივრცეა, მართალია, მაგრამ აქ პერსპექტივა გადადის უსასრულობაში. იტალიური ბაღებისგან განსხვავებით, იტალიური გამფენილია რელიეფზე და გადაყურებს ქალაქის პარადულ ხედს, პარადული ხედი იხსნება, საზეიმო ხედი და აქ მთლიანად საზეიმო განწყობა იქნება ფრანგულ ბაღებში. ეს შედევრებია შექმნილი ლენოტრის მიერ, შანტილი, მეოღოლე ვიკონტი, სო, თვითონ ეს ლუი მე-14-ის რეზიდენცია ვერსალი არის ერთადერთი და განუმეორებელი მასშტაბებით, გრანდიოზულობით, წყლის ინჟინერიით და შედარებისთვის ალბათ უფრო ის, რომ აქ ეს გარე ლანდშაფტთან ერთად იქმნება უსასრულობა, უერთდება ბაღისა გარე ლანდშაფტს და ერთიან განზავებაში ხდება ბაღი გარე სივრცესთან ერთად და არ დამავიწყდეს. აქ დამახასიათებელია ესეთი დიაგონალური, რადიალური ხეივნები, რომელიც იხსნება შიგადაშიგ და ეს მოსაწყენი რეგულარულობა ირღვევა შიგადაშიგ შემოჭრილი ხედებით გარე სივრციდან და აი ესეც არის დამახასიათებელი ფრანგული ბაღებისთვის. კიდევ ჩემი ძალიან დიდი ყურადღება მიიქცია, ანუ
ის მცენარები რაც თბილისში არის აუცილებლად, ნუ იქაც არის, მაგრამ გრანდიოზულობით გამოირჩევა. ფიტოსპორუმები, მაცაცო იცი შენ ეს მარადმწვანე დაბალი ბუჩქები. სუბტროპიკული ჰავა ამას ძალიან ახალი ფიტოსპორუმების ფიტოსპორუმების მაფისხადებას. ტენიანი ჰავა მოწონს. ცოცხალი ღობე ვნახე, ჟასმინების ცოცხალი ღობე. ეხა დაიწყო ყვავილობა და როგორი სურნელი აქვს და თან არის ხო აი ნებისმიერ სეზონზე ხო გარემცენ არია და რა ვიცი სუ ყვავილობს. სუ ყვავილობს როგორც სუნწვანეა მოკლედ. ნამდინები. არ არის თურმასალელ მცენარეები. ხო, არ არის. ანუ იქ უფრო დაგეგმარებაში მცენარეები არის შერჩეული ზუსტად ისეთი არართული მოსავლელი. ანუ ისე მე იტალიური ბაღისკენ წავსულ ვარ. ხო, არა და ისე იაპონური ბაღი, აზიური მომწონს ძალიან, მაგრამ ჩემი თავისი სილამაზე. ფიტოსპორუმით არამედიოს ხო რაღაცა ფიტოსპორუმ. ხო, თავისი ხრები. ნების მიმართ სიყვარული და უხვად არის ეს ხი არ მცენარეები და ნუ აქ ხო ჩვენ ისეთ პერიოდში ტენიანი ჰავა მზე სამხრეთი სენარეს მეტი რა უნდა ქალაქში იგრძნობოდა ეს სურნელი აქეთ ციტრუსებით აქეთ ეს ჟასმინების ნუ რა ვიცი ჩემთვის იყო ძალიან ზოგადად საინტერესო ხა რაც შეეხება მაცაცო თქვენს პროფესია ანუ ლანდშაფტის დიზაინერები ბრძანდებით რამდენად განვითარებულია იტალიაში ხო იმიტომ რომ რაც შეეხება ჩვენს ქვეყანას ამჟამად უკვე 90-ადი გახდა, თუმცა იყო პერიოდი, როდესაც ჩვენ არაერთხელ ვისაუბრია გადაცემებში, რომ მებაღეს და ლანდშაფტის დიზაინერის პროფესიებს ერთმანეთისგან ვერ მიჯნავდნენ და უშუალოდ თუნდაც რამდენიმე წლის წინ, ხო მე ანუ მომხმარებელზე დამკვეთზე მაქვს საუბარი, თუმცა ახლა უკვე აშკარად გამიჯნულია, აშკარად უკვე თქვენი პროფესია ძალიან მოთხოვნადია. თუ რა ხდება იტალიაში და როგორ გაიარეს ეს პერიოდი? თქვენი საუბრიდან გამომდინარე, რაღა თქმა უნდა, ლანდშაფტის დიზაინერები ალბათ ჭარბობენ და მრავლობენ, მრავლად არიან, ხო? იტალიაში. როგორც ასევე მებაღეები არ ამგონია, რომ ისინი ნაკლები იყო ლანდშაფტის დიზაინერების ერთ-ერთი წამყვანი სპეციალობაც არის. ა საერთოდ ეტრფიან იტალიელები ამ სილამაზეს ესთეტიკას რაღაც მუსკალთეს და რაღაცა გენეტიკაში აქვს ხო ეს და გარემოშლამაზეა ეს ფლორისტიკული პატარა მაღაზიები ყვავილების უფრო ძირთადად მამაკაცები იყვნენ აი ჩვენთან ხოლმე ქალები იყვნენ ამ ყვავილებს მცენარებს აა თაიგულის ანუ ამ ბიზნესით მამაკაცები არიან დაკავებული. ნუ აი ჩემთვის იყო ის თან ისე რუდუნებ როვატ მე დავდექი ვიდეოც გადავიღე როგორ აკეთებდა ბუკეტს რაღაცა ამყავ თაიგულს როგორ კრავდა რაღაცა ისეთი ფერები შეერწყა ერთმანეთთან იასამნისფერი მწვანეს რომ დაფიქრებულა ნუ თუ ეს ფერები ერთმანეთს უხდება. თურმე უხდება. ხო უხდება. ისე რუდუნებით უვლიდა ეს ადამიანი მე მგონი კიდევაც ვიყიდეთ და დიდი სამბილი მქონდა წამოღებული მაგრამ საერთოდ რასაც აკეთებს სიყვარულით უნდა აკეთო და კი პროფესიონალიზმით და რუტინებით ფილმასე სამსახურებია და ისაც დასასრულს უახლოვდება ჩვენი საუბარი და რაც შეეხება საქართველოს კონკრეტულად იტალიური ბაღებისადმი ინტერესი რამდენად დიდი, ანუ მომხმარებელს გულისხმობ, ანუ როდესაც დაკვეთას იღებთ, აი არის რომ გეუბნებიან რომ მინდა იტალიური ბაღი. კი. აა მე პირადად არ მყოლი ასეთი კლიენტი იტალიური. იტალიურ ბაღში არის არქიტექტურა, ქანდაკებები, რენესანსულ ბაღებში, თორე ისე ევროპული ბაღებისთვის დამახასიათებელია ეს რეგულარულობა. ამ წყლის ობიექტების სიმრავლე თვითონ რენესანსულ ბაღებში ეს ჰიდრავლიკური ინჟინერია ძალიან ისეთ მაღალ დონეს აღწევს და საქართველოსში აქ ესეთი ტიპის ჩანჩქერები ალბათ ვერ გაკეთდებოდა. არ მე არ მქონი ესეთი შემთხვევა, არც მიცდია. თუმცა ვიცით ბაღები და ჩანჩქერებსაც ითხოვენ და არის ხო? არის ხო ჩვენთან უფრო აი ძვე, ну აი რესტორნებში უფრო რაღაცა მოსაწყენი იყო ჩემთვის პირადად, რომ ამდენი რაღაცა უგემ პირდაპირ ვიტყვი, უგემოვნოთ იტალიური ბაღებისაგან განსხვავებით. მაგრამ ну აკეთებენ. თუმცა მოდი ესე ვთქვათ, გემოვნებაზე დავობენ თუ არ დავობენ, ვის რა მოსწონს? ხო, ზოგს მოსწონს ეს ჯანჩქერი და უნდა და ну ეხლა ჩვენ ძირითადად მაინც იტალიურ ბაღებს კლიმატური პირობებიდან ხო ვემსგავსებით, აქ ძირითადად მაინც იტალიიდან ჩამოტანილი მცენარებით კეთდება.
ჩვენთან ეს ბაღები თუ გეომეტრიული ფორმები მცენარეები შეგვიძლია თუ რენესანსულ ბაღებს მიმავს გავსეთ რაღაც ესეთი მკაცრი ან ფანტასტიკური გეომეტრიული ფორმები და დაგეგმარდეს ფიჭვები ეს იტალიური ფიჭვები ხო ისეთი მასშტაბური დიდები აქ თბილისში ისეთი დიდი არ არის. ანუ იტალიური ფიჭვი გამოირჩევა მოცულობით დიდია ძალიან მაღალი და ლამაზი. საოცარი არის. ხრუბლები ვითრო ჩანს ზემოდან რო გადახე და ნუ რას ნუ ანუ სიმწვანეში არა ერთი სიტყვით ყველაფერი არის სიმწვანეში და ჩემი პატივისცემა რომ აი ძველი ძველის პატივისცემა ანუ არაფერი არ ინგრევა პირიქით იმ ძველს ახანძლივებენ და უნარჩუნებენ სიცოცხლის უნარიანობას და იდენტობა არის შემოწმება და ძველის და ახლის ალბათ ესეთი დამიქსო მოდი ასე ვთქვათ კი სამართლებს პატივი უნდა შეძლოს და შექმნა ახალი. და ლამაზად ერთხმის ერთმანეთს, ხო? ეს ქუჩებში ეს მახასიათებელი მწვანე ფერის კარების შესასვლელი ამ იტალიურ ეზოში. ну რაღაც თან როგორ განსხვავებული მწვანე რას ნიშნავს განსხვავებული მწვანე არ ვიცი რაღაცნაირი სხვანაირი ფერის მწვანე დიდი არის ხო ცოცხალი ფერის და მე ის ზუსტად ქვედა ნაწილი აუცილებლად ანუ წვიმებისგან რო არ გაგუჭდეს ის კარი რაღაც ოქროსფერი მეტალით იყო ეს კარები შეფუთული ეს ძველებური ისინი სახელურებით და მე ყველა მწვანე კარს გადავუღე ფოტოები. ძალიან კარგი და ხო კიდე თუ დრო გვაქვს ამ კარების შიგნით დღეს იტალიური ეზოები ხო გვაინტერესებს რა არის? მქონდა ესეთი ბედნიერება, შევიჭრიტინეთ ერთ-ერთ ეზოში და ნუ რა თქმა უნდა ეს სიმრგვალე და ამ სიმრგვალეში ქოთუნდაც ქოთნებში გამწვანებ. დღეში ხარ რა ეს იტალიური. ანუ იტალიური ეზოსის დამახასიათებელია სიმწვანე. ინტენსიური სიმწვანე. აუცილებლად მუშმალები, ასეთი რაღაცა ისეთი ეგზოტიკური სახეობები ეს. ალმა აუცილებლად არის და ნუ რაღაცა ძალიან მომეწონა. ხომ არ დაამატებდით? პრინციპში ითქვა ყველაფერი. ხო, ვისურვებდით, რომ ეს კულტურა ჩვენშიც გარკმავებული იყოს და პატივისცემის გრძნობით ყოფილიყო ავით ჩვენი არსებულის და გავაუმჯობესოთ. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ ყველაფერი ამის პირობები. მადლობა ასეთი საინტერესო საუბრისთვის. შეგახსენებთ, ჩვენი სტუმარი იყო ლანდშაფტის დიზაინერი მაცაცო კვინიკაძე, თანაწამყვანი ელისო ხარჩელავა. ვისაუბრეთ იტალიურ ბაღებზე. რადიო მედის დილის არხი აგრძელებს მაუწყებლობას. მადლობა. მადლობა.